თალმებით დღეს ჩვენი ლექცია ეხება ძველებერძნული სახელმწიფოების წარმოქმნის პროცესს დაახლოებით მოიცავს ძველეთსა და აღრიცხვის მე-7 მე-5 საუკუნეებს ძირითადად ვიტრიალებთ პელოპონესის რეგიონის ფარგლებში განსაკუთრებით შევხვდებით სპარტის სახელმწიფო წარმოშობას რომელიც განსხვავებით სხვა ბერძნული ქალაქ სახელმწიფოებისგან გამორჩეულდა თავისი უნიკალური თავისებურებებით და მისთვის დამახასიათებელი მახასიათებლებით. სანამ უშუალოდ საკითხზე გადავიდოდ, მინდა გარკვეული ექსკურსია მოვაწყოთ იმ პერიოდში, როდესაც მიკენის ცივილიზაცია განადგურდა, რომელსაც დიდად შეუწყვეს ხელი ასევე ძველი ბერძნული მოდგმის ტომებმა, დორიელებმა. საერთოდ მიკენის დამხობის შემდგომი პერიოდი, რომელიც მე-18 საუკუნით თარიღდება, როგორც ვიცით, და ამ მე-7 მე-8 საუკუნემდე, ძველი საქართველოს ეს პერიოდი ხასიათდება უცხვეტი, ასე ვთქვათ, გადაადგილებებით სხვადასხვა ტომების, როგორც მოსულების, ასევე ადგილობრივების. ეს პერიოდი გამირჩევა იმით, რომ ფაქტორად რადიკალურად იცვლება ეთნიკური სურათი. მართალია, ესენი ძველი ბერძნული მოდგმის ხალხი, მაგრამ მაინც ლოკალური თავისებურებები ახასიათებდა და გარკვეული განსხვავებები იყო და ამას გულისხმობს სწორედ ამ ეთნიკურ სურათს, აქ არ ეგულისხმება ისე მაინც არაბერძნული მოდგმის ხალხები. მოგხსენებათ, რომ პელოპონესის ტერიტორია დასახლებული იყო ძირითადად აქეელებით, ასევე იონიელებით, თუმცა მათ ეს ტერიტორია ძირითადად დატოვეს მეორე ათასწლეულის, უბრალოდ ამ მიკენის კულტურის დამხობის, კულტურის განადგურების შემდეგ. ზოგი, თქვათ, სხვა მომდებარე კუნძულებზე გაიქცა, აღმოსავლეთით წავიდა, თქვათ, მცირე აზიის ტერიტორიაზე დასახლდა, ზოგი დარჩა და დაემორჩილა, ასე ვთქვათ, მოსულ დორიელებს, ან უფრო სიღრმეში მთისკენ წავიდნენ. ფაქტია, რომ ამ ძვრების და გადაადგილებების შემდეგ შეიცვალა აბსოლუტურად სურათი, ეთნიკური სურათი. ახლა გარკვეულად რო შევეხოთ ამ გეოგრაფიულად რო გადავხედოთ, პელოპონესის ყველაზე მოსავლიანი ტერიტორიები, მაგალითად არგოლი და ისთმოსის და კორინთოს ყელის, ლაკონიის და მესენის ტერიტორიები დასახლებული იქნა დორიელების მიერ, რომლებიც როგორც ჩანს, ადრეც ვისაუბრეთ ამაზე, გამოჩნდნენ ჩრდილო-დასავლეთ საბერძნეთიდან, დაახლოებით ეპირის რეგიონიდან. და საერთოდ, როგორც მეცნიერები ათარიღებენ, პირველი დორიული დასახლებები არგოლიდის და ლაკონიის ტერიტორიაზე, ლაკონია არის ის ტერიტორია, სადაც სწორედ სპარტა ჩამოყალიბდა, თარიღდება დაახლოებით მე-11-მე-10 საუკუნეებში. დაახლოებით ამავე დროს პელოპონესის ჩრდილო-დასავლეთი ოლქები დასახლებული იქნა, მაგალითად, როგორც არის აქაია და კორინთოს ყურის სამხრეთი სანაპირო, ასევე ელიდა, დასახლებული იქნა სხვა ჩრდილოეთიდან მოსული ტომებით, რომელიც, როგორც ჩანს, დორიელების მსგავსად ბერძნული მოდგმის იყვნენ. როგორც ხედავთ, აბსოლუტურად შეიცვალა ეთნიკური, ასე ვთქვათ, ლანდშაფტი ამ ხარის. მოდით შევეხოთ
სხვა ასპექტებსაც ამ პერიოდისთვის დამახასიათებელს. რაც შეეხება თქვათ წარმოებას თუ ეკონომიკურ აქტივობებს, აქ შეიძლება ჩვენ განსაკუთრებული ხაზი გავუსვათ რკინის დამუშავების შემდგომ სრულყოფას, მის ჩამოსხმას და ამ შემდეგ. გარდა ამისა, საინტერესოა, რომ დაიწყეს ადგილობრივი რკინისა და სპილენძის საბადოების დამუშავება, ჩდება ადგილობრივი მაღაროები. რკინა მოგხსენებათ მრავლად მოიპოვება საბერძნეთის ტერიტორიაზე. სპილენძი იყო კვიპროსში, ევბეაში, არგოლიდაში, ვერცხლი და ოქრო მოიპოვებოდა სიფნოსის და თასოსის კუნძულებზე, ატიკაში, თრაკიაში, ეპირში, ლიდიაში, მაკედონიაში. კალას წარმოება ხდებოდა დელფოს მახლობლად, ანუ ის შემოქმედათ არა მარტო ესპანეთიდან და შორეული ჩრდილოეთიდან, ამიტომ როგორც გითხარით, უკვე ადგილობრივად დაიწყეს მისი წარმოება. ამ დროს გამოიგონეს ასევე მადნის დასამუშავებელი ქურები თუ ღუმელები და გაჩნდა ადგილობრივი მეტალურგიის ცენტრები, როგორებიც იყო მაგალითად სამოსი, კნოსი, კორინთო, ქალკიდა, ლაკონიკა, ეგინა, ლესბოსი. ვითარდება აგრეთვე საფეიქრო ხელოსნობა. მილეტი ცნობილი იყო თავისი საფეიქრო და სამღებრო წარმოებით. აქ შესაბამისად განვითარებული იყო მეცხვარეობა, ცნობილი იყო მისი ასე თქვა მილიტური მატყლი. სელექსოვილობით განთქმული იყო კუნძული ამორა. აგრეთვე ძველი ბერძნული, კონკრეტულად კორინთული თიხის ჭურჭლები, როგორც არის ღვინის და ზეითუნის ზეთი შესანახი ვაზები და სხვადასხვა ტიპის ჭურჭლები განსაკუთრებულად იყო განვითარებული კორინთოში. და ის თქვა ძირითადი შლომბას ითქოს იმპორტეორი იყო ამ ტიპის ნაკეთობების. მიწათმოქმედების ტექნიკა დიდად არ შეცვლილა, თუმცა გაიზარდა მოთხოვნილება აგრარულ პროდუქტებზე. შესაბამისად უფრო ინტენსიური ხდება მებაღეობა, მებოსტნეობა, ვენახების და ხეხილის გაშენება, უფრო სარფიანი საქმიანობა ხდება. საინტერესოა ეკონომიკური აქტივობის და ასევე სოციალურ პროცესებთან დაკავშირებით შრომის დიფერენციაციის შემდგომი ასე თქვათ გაღმერება. ცალ-ცალკე უფრო მკვეთრი მიჯნა ივლება ხელოსნობ და სოფლის შრომას შორის. საკუთრივ ხელოსნობის დიფერენციას მიმდინარეობს მაგალითად ლითონის, კერამიკის, თქვათ მატყლის და ლითონის ჭურჭლის დამუშავება უფრო ასე ვთქვათ ცალკევდებიან. ლითონის და კერამიკის და კერამიკული ნაწარმის ზოგადად ცენტრი იყო კორინთო, როგორც აღნიშნეთ. მილეტი იყო მატყლის და ქსოვილების ცენტრი, ასევე კერამიკის. ლესბოსი განთქმული იყო თავისი ღვინით და ლითონის ჭურჭლებით. საინტერესოა, რომ ამ დროს ხდება ფულის, მონეტის შემოღება. ეს ძალიან საინტერესო და მართლაც რევოლუციური მოვლენა იყო. პირველად ის ლიდიაში მე-17 საუკუნეში შემოიღეს, შემდეგ მას მიბაზეს მცირე აზიის დასავლეთ სანაპიროზე მდებარე ბერძნულმა პოლისებმა, მაგალითად მილეტმა, ეფესომ, სამოსმა, ქიოსმა. შემდეგ უკვე ხმელეთის, ანუ კონტინენტური საბერძნეთის ქალაქებმა, კორინთომ, ევბეამ, ეგინამ, ქალკიდამ, ერითრიამ და ათენმა. ხმელეთის საბერძნეთში ზომაწონის და მონეტის ორი სისტემა არსებობდა, ერთი იყო ევბეის და ეგინის. ათენში ეგინის სისტემა შეიცვალა სოლონის შემდეგ, ჩვენ ამას
ზოგადად სოლონის ეპოქას რა თქმა უნდა შევეხებით მოგვიანებით. და ასევე იყო ცნობილი კორინთული სისტემა, რომელიც ძირითადად გავრცელებული იყო იტალიაში, სიცილიაში, ქალკიდიკაზეც. უნდა გავუსვათ ხაზი იმ გარემოებას, რომ ეკონომიური თვალსაზრისით მე-7 მე-6 საუკუნეებში წამყვანი რეგიონი იყო მცირე აზიის პოლისები, განსაკუთრებით კიდე მილეთი, ხმელეთზე კიდე კორინთო. მე-6 საუკუნის დასასრულიდან უკვე ჩდება ათენი, როგორც მეტოქე და როგორც ვაჭრობისა და ხელოსნობის უმნიშვნელოვანესი ცენტრი. შემდეგ ვნახავთ, რომ ათენი შემდგომ დომინანტი და ჰეგემონი ხდება ამ რეგიონში. დასავლეთით იგულისხმება იტალიის და სიცილიის ტერიტორიები. თავდაპირველი თქვათ სამი წათმოქმედო ქალაქები ჩამოყალიბდნენ ძალიან მძლავრ სავაჭრო და ხელოსნობის ცენტრებად, როგორებიც იყვნენ მაგალითად სირაკუზი, ტარენტი, სიბარისი. ვითარდება ზღვაოსნობა. პატარა ბრტყელზე რა ხომალდები იცვლება დიდი სწრაფმავალი ხომალდებით. ცალკე ხდება ასე თქვათ დიფერენციაცია სამხედრო ხომალდების და სატვირთო ხომალდების. ამ პერიოდის დასასრულს ჩდება სწრაფმავალი ტრიერები, რომელიც 200 მენიჩბეს ითავსებდა.